Ozurgadi saçakburto kortebze 12, 14 da 16 წლამდე გოგონათა შორის საჩაგბურთო ტურნირის ფინალი გაიმართა. Შეჯიბრება წრიული სისტემით, სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში ჩატარდა. ტურნირის მიზანი ჩაგბურთის პოპულარიზაცია, ახალგაზრდა ჩაგბურთელთა ოსტატობის ამაღლება. Ozurgadis ნაკრები გუნდისთვის კანდიდატთა შერჩევა იყო. Ფინალი დაძაბულად წარიმართა. Ერთმანეთს ანასტასია ნემსაძე და მეგი გვარჯალაძე შეხვდნენ. Საბოლოო გამარჯობა ანასტასია ნემსაძემ მოიპოვა. Ჩემპიონატისთვის ჩოგბურთელები დავით თავარქილაძემ, გივი სიამაშვილმა და მამუკა კილაძემ მოამზადეს. Გამარჯვებული და ფინალში გასული ჩოგბურთელები დიპლომებით, მედლებით და თასებით ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტულ გამოჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანების გენერალურმა დირექტორმა კობა ბალავინოვმა, ამავე გაერთიანების სპორტული სექციის განყოფილების ხელმძღვანელმა ვახტანგ მელუამ, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიის სპორტის განყოფილების წარმომადგენელმა დავით არობელიძემ დააჯილდოვეს. Საჩაგბურთო სექციის ღონისძიებას ორგანიზება ოზურგეთის სპორტულ გამოჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანებამ გაუწია. Ეს იყო ჩემი პირველი ტურნირი და ძალიან ბედნიერი ვიყავი რომ მოვიგე. მადლობა ჩემს მასწავლებლებს რომ ასე მაგათ მათამაშეს. დასრულდა საჩოგბურთო პირველობა გოგონათა შორის, რომელშიც 8 ჩოგბურთელი იღებდა მონაწილეობას, ჩვენი სექციის ასაზრდელები, საკმაოდ საინტერესო და დასამახსოვრებელი მატჩები ითამაშეს ბავშვებმა. Ფინალში ერთმანეთს შეხვდნენ ანასტასია ნემსაძე და მეგი გვარჯალაძე. Პირველი ადგილი დაიკავა ანასტასია ნემსაძემ, მეორე ადგილზე გავიდა მეგი გვარჯალაძე. Ასეთ ტურნირებში მონაწილეობა ხელს უწყობს ბავშვების უნარჩვევების ამაღლებას და აუცილებლად წადგებათ შემდგომ ტურნირებში.